გამარჯობა, საქართველო გიზო ჯარმელი ამერიკის შეერთებული შტატებიდან. უკვე ნოემბრის 14 რიცხვია, 1-5 დღის წინათ ჩამოვედი, მე მგონი 11-ში ჩამოვედი აქ თუ 10-ში. და ნუ რა თქმა უნდა, იცით, ამერიკას ძალიან კარგად ეხერხება ადამიანების დასაქმება. ანუ რა მაქვს ხედველობაში? როგორც კი ამ ქვეყანაში ჩამოდიხარ, უცბად იმდენი საქმე გამოჩდება ხოლმე, რომ შეიძლება რამოდენიმე დღე ბულდოზერად დაგჭირდეს მუშაობა, რომ ამ საქმეებიდან ამოითხარო საკუთარი თავი. და მეც გამონაკლისი არა ვარ. ეს ყველაფერი, რა თქმა უნდა, აეროპორტიდან იწყება. შემოდიხარ თუ არა ამ ქვეყანაში, ეგრევე საქმე ზღვაოდება. აი ესე ცუნამივით მოდის საქმე შენსკენ და შეიძლება ჩაკლაპოს ამ ყველაფერმა. და მეც, რა თქმა უნდა, ეს პირველი კვირა მქონდა ეს პრობლემა, რომ დავწეოდი, ასე ვთქვათ, ამერიკულ ცხოვრებას, იმიტომ რომ საქართველოს რიტმი ცოტა სხვანაირია და როგორც კი აქ ჩამოვდივარ, რიტმი ჩქარდება 1-10 ჯერ. ნუ აქ არის კარგი ასპექტი და ცუდი ასპექტი. ნუ კარგი ის არის, რომ ადამიანი ჩაბმული ხარ, არაფრის დრო არ აქვს და შეიძლება ბევრი სულელური აზრი, რომელიც თავში გიტრიალებს, საერთოდ დაიკარგო შენი თავიდან, იმიტომ რომ აქ საქმე უნდა აკეთო, არავის არ სწალია რაღაც მაიმუნობებისთვის. მეორე, რა თქმა უნდა, ცუდია, იმიტომ რომ იცით, საქართველოდან რო ჩამოვდივარ, ყოველთვის ბევრი ლამაზი და კარგი იდეა მაქვს და მინდა რომ ბევრი რაღაცა გავაკეთო, მაგრამ სამწუხაროდ როგორც კი ამ ქვეყანაში შემოვდივარ, ანუ ამერიკა მაქვს ხედველობაში, ეგრევე უკანა პლანზე გადაიწევს ხოლმე ბევრი რაღაც ჩანაფიქრი, იმიტომ რომ უბრალოდ ადვილად ხვდები იმას, რომ ეს არის აბსოლუტური აბსურდი. შეუძლებელია უბრალოდ ადამიანი იყოს ესეთი დაკავებული ამერიკაში საკუთარი საქმით და მიხედო იმდენ სხვა საქმეს, რომელიც უბრალოდ გულით გინდა. იცით, გულით ნდომა ძალიან კარგია, მაგრამ ჩვენ ყველამ ჩვენი საქმე უნდა ვაკეთოთ და ჩემი საქმე უძრავი ქონება. და აი უძრავი ქონების გამო ხანდახან ვერ ვახწევ რომ გამოვიდეთ კავშირზე თქვენთან და ჩავიწერო ახალი ვიდეო, მაგრამ პირობას გაძლევთ, რომ მე ამ ყველაფერს მოვაგვარებ, დავიწყებ ისევ ახალი ვიდეოების ჩაწერას და აუცილებლად შეგეხმიანებით. ნუ ჩათვალეთ, რომ უკვე დავიწყე. გარდა ამისა, იყო პატარა რაღაც ხარვეზი, ჩავიწერე რამოდენიმე ვიდეო რეპორტაჟი საქართველოში, მაგრამ რაღაცის გამოისობით ვერ იტვირთება ესენი YouTube-ზე. არ ვიცი რატომ, მე დაუკავშირდი YouTube-ს. ვუთხარი მათ, რომ რაღაცა არ მუშაობს ისე, როგორც უნდა იმუშაოს და იმედია, რომ გამოიკვლევენ ამ პრობლემას და უახლოეს დროში შემეძლება ავტვირთო ეს ვიდეოებიც. დროებით და ძალიან მალე მიხილავთ ისევ, როგორც ყოველთვის, გიზო წერტილი TV-ზე. აბა, კარგად და ბედნიერ დღეს გისურვებთ.